შეკრებილ ებსას იყონ თერიკულის განმავლობაში თავის საკუთარ გეგმებთან დაკავშირებით აწვდიან ინფორმაციას, თუმცა ამ ეტაპზე ჯერ ასეთი განცხადება არ გაუკეთებიათ. ერთი რამ რაც თქვენს მთავარი რა მოთხოვნაც იყო მათ მიერ, ის მოთხოვნა არის დაგმაყოფილებული და სიტყვით გამოსვლებს ისინი ამ ეტაპზე აღარ გააგრძელებენ. მსურველები კიდევ ბევრი იყვნენ, თუმცა ამის შესაძლებლობას აღარ აძლევენ. აქ ზეიმობდნენ როგორც მაყურებელმა ნახა პლენარულ სტომაზე მიღებულ გადაწყვეტილებებს და გაკეთდა არაერთი განცხადება როგორც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების, ასევე აქციის ორგანიზატორების მხრიდან, რომ ეს ყველაფერი არის სწორედ მათი ბრძოლის შედეგი და ახლა შემდეგი გზა უნდა იყოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭება, რაც უნდა მოხდეს შემოდგომაზე და ამისათვის ქვეყანამ ყველაფერი უნდა გააკეთოს. დღევანდელი გადაწყვეტილება ის, რაც მიიღო საკანონმდებლო ორგანომ პლენარულ სტომაზე, აქ შეკრებილი ადამიანების მთავარი მოთხოვნა იყო ერთი კვირის განმავლობაში, ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ამ კანონპროექტის საკომიტეტო მოსმენა იყო დაწყებული და ორი ღამის განმავლობაში იცით, რომ მასშტაბური საპროტესტო აქცია იყო, სადაც სპეცდანიშნულების რაზმიც იყო იმისათვის, რომ აქციის დაშლა მომხდარიყო, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო ამბობდა, პროპორციული ძალა იყო გამოყენებული შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. აქ მაყურებელმა ციხილა, რომ გიორგი ვაშაძე იყო ჩამოსული, რომელსაც ასევე უნდოდა, რომ აქციაზე შეკრებილებისთვის მიემართა, თუმცა აქციის ორგანიზატორებმა და ასევე მოქალაქეებმა, რომლებიც თავადაც სარგებლობდნენ მიკროფონით და მიმართავდნენ აქ შეკრებილებს, დღეს გიორგი ეს სივრცე დღეს არ იქნება პოლიტიკოსებისათვის და მას მოუწოდეს, რომ ჩასულიყო და აღარ გაეკეთებინა განცხადება და არ მიემართა აქ შეკრებილებისთვის. როგორც აღნიშნე, დღეს აქ სხდომის პარალელურად დაიწყეს აქციის მონაწილეებმა შეკრება და მათ ყველამ ერთად მოისმინეს ის გადაწყვეტილება, რაც პლენარულ სხდომაზე იყო მიღებული, რადგან რეგლამენტის მიხედვით კანონის გაწვევა, რომელიც უკვე პირველი მოსმენით იყო დამტკიცებული, იყო შეუძლებელი, ამიტომ მეორე მოსმენა შედგა დღევანდელ სხდომაზე და მეორე მოსმენით ხმათა უმრავლესობით დეპუტატები იყვნენ წინააღმდეგები, რომ კანონპროექტი შემდეგ ეტაპზე, ანუ მესამე მოსმენაზე გადასულიყო, რაც ნიშნავს იმას, რომ კანონპროექტი ჩავარდა და ის კანონად აღარ იქცევა. როგორც აქ შეკრებილებმა არაერთხელ განმარტეს, როგორც აღნიშნე, ეს არის მათი გამარჯვება და ყველა ისეთი ტიპის კანონპროექტთან, რომელიც ეწინააღმდეგება ქვეყნის ევროატლანტიკურ ინტეგრაციას და ქვეყნის ევროატლანტიკურ კურსს, მათი პროტესტი იქნება ძალიან მწვავე, ძალიან ხმამაღალი. რაც შეეხება სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით, ჩვენ მანამდე წვეკითხებოდით აქციის ორგანიზატორებს და ბუნებრივი ახლაც შევეცდებით, რომ კიდევ ერთხელ ვკითხოთ. ისინი ამბობდნენ იმას, რომ ჯერ მთელი ყურადღება იყო იმაზე, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებდნენ დეპუტატები და უკვე ოდნავ მოგვიანებით შეძლებენ უკვე შემდგომ გეგმებზე საუბარს, რადგან ამბობდნენ იმას, რომ ეს კანონპროექტი არ იყო ერთადერთი, რასაც ისინი აპროტესტებდნენ. ჯერ კიდევ აქ ადგილზე რჩებიან მოქალაქეები, რომლებიც დღევანდელ გადაწყვეტილებას ზეიმობენ. მადლობა თეონა. თეონა ხუბულავა გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.